გამარჯობათ. დღევანდელ ლექციაზე ჩვენ განვიხილავთ მოტივაციის ცნებას. ორგანიზაციულ ქცევაში, საერთოდ მოტივაცია ერთ-ერთი ყველაზე უფრო ხშირად განხილვადი საკითხია. სწორედ მოტივირებული სამუშაო ძალა აღწევს წარმატებებს პროდუქტიულობის ზრდაში, ინოვაციების დანერგვასა და დასაქმებულთა შენარჩუნების საკითხში. ამ თავში მოხდება მოტივაციის საფუძვლების განხილვა და მოტივაციის რამდენიმე ადრეული, ადრენდელი თუ თანამედროვე თეორიების განხილვა და შეფასება. ლექციის მსვლელობაში ჩვენ განვიხილავთ და მოვახდენთ მოტივაციის პროცესის ზოგად დახასიათებას. სხვადასხვა თეორიების, მასლოუს ორფაქტორიანი თეორიების, თუ მაკლელანდის თუ სხვათა თეორიების განხილვას, იმ ნიშანთვისებების ჩამოთვლას, რომლებიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენენ წარმატებული ადამიანის საქმიანობაზე და ანიჭებენ მას სამსახურში უპირატესობას. იმ მიზნების შეჯამებას, რაც ზრდის ქმედითობას. ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახვილებ საკუთარი ეფექტიანობის გაზრდის გზების განხილვაზე და განვიხილავთ მოლოდინის თეორიას, როგორც ერთ-ერთ მნიშვნელოვან თეორიას მოტივაციასთან დაკავშირებით. საერთოდ მოტივაცია სამუშაო ძალაში საკმაოდ პრობლემატური საკითხია. თუდად მოტივირებული დასაქმებულებისათვის დამახასიათებელია ისეთი ქცევები, როგორიც არის დროის პლანგვა, სამსახურის მიტოვება. იმისათვის, რომ ორგანიზაციამ სტაბილურობა შეინარჩუნოს, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს მოტივაციის გაგება და გამოყენება სამუშაო ადგილებზე. ხოლო რა არის თვითონ მოტივაცია, როგორ შეიძლება განსაზღვროთ იგი? მოტივაციას განსაზღვრავთ როგორც პროცესს, რომელიც მიზნისკენ სწრაფვის დროს პიროვნების ინტენსიურობას, მიმართულებასა და შეუპოვრობას აძლევს ახსნას. საერთოდ მოტივაცია სამი ძირითადი ელემენტით განისაზღვრება. ეს არის ინტენსიობა. ინტენსიურობა შეიძლება ასე ვთქვათ, გვიჩვენებს, თუ რამდენად ძლიერია ადამიანში ცდელობა შეასრულოს სამუშაო. მიმართულება მაღალი ინტენსიურობა სამუშაოს შესრულებაში სასურველ შედეგებს სავარაუდოდ ვერ გამოიღებს, თუ ჩვენ მცდელობას იმ მიმართულებით მივმართავთ, რაც ორგანიზაციას სარგებელს ვერ მოუტანს. შეუპოვრობა. მოტივაციის ბოლო განზომილება არის შეუპოვრობა. ეს არის საზომი, თუ რამდენხან შეუძლია ადამიანს შეინარჩუნოს თავისი ძალის ხმება. მოტივაციის სხვადასხვა თეორია არსებობს. აქედან ჩვენ გამოვყოფთ ორ მიმართულებას: მოტივაციის ადრენდელ თეორიებს და მოტივაციის ახალ თანამედროვე თეორიებს. უპირველეს ყოვლისა განვიხილოთ მოტივაციის ადრენდელი თეორიები. მოტივაციის შეიძლება ვთქვათ, რომ მოტივაციის ადრენდელი თეორიები დაკრიტიკებული იქნა და ეჭქვეშაც კი დააყენეს მათი საფუძვლიანობის საკითხი. ამის მიუხედავად, ეს თეორიები დაქირავებულთა მოტივაციის ახსნის ჯერ კიდევ ყველაზე სრულყოფილ ამხსნელებად არის მიჩნეული. ამ თეორიების ცოდნა საჭიროა, რადგან ისინი წარმოადგენენ საფუძველს, საიდანაც თანამედროვე თეორიები აღმოცენდა. პრაქტიკოსი მენეჯერები დაქირავებულთა მოტივაციის ასახსნელად სწორედ ამ თეორიებსა და მათ ტერმინოლოგიას ამჟამადაც საკმაოდ რეგულარულად იყენებენ. აღნიშნული თეორიებიდან პირველ რიგში შეიძლება დავასახელოთ ჩვენ მასლოუს საჭიროებათა იერარქიის თეორია.
Albat, შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ იმის შესახებ, რომ ყველაზე ცნობილი მოტივაციის თეორია სწორედ აბრაამ მასლოუს საჭიროებათა იერარქია. მან მასლოუს წამოაყენა ჰიპოთეზა, რომ ყოველ ადამიანში არსებობს საჭიროებათა ხუთი იერარქიული საფეხური. ეს საფეხურებია ფიზიოლოგიური, რომელშიც შედის შიმშილი, წყურვილი, თავშესაფარი, სექსი და სხვა ფიზიოლოგიური მოთხოვნები. უსაფრთხოება, აქ შეიძლება განვიხილოთ ჩვენ ფიზიკური და ემოციური ზიანისაგან თავდაცვა და სხვადასხვა უსაფრთხოების საშუალებები. სოციალური სიყვარული, მესაკუთრეობა, თანხმობა, მეგობრობა, შემდეგი პატივისცემა, რომელიც პატივისცემის შინაგანი ფაქტორების, ანუ საკუთარი თავის პატივისცემისა, დამოუკიდებლობა და წარმატების და გარეგანი პატივისცემის ფაქტორების, ანუ სტატუსი, აღიარება, ყურადღება, აი ამათ ერთიანობას წარმოადგენს. და ბოლო მეხუთე საფეხური, ეს არის თვითრეალიზაცია, სწრაფვა იმისაკენ, რისი უნარიც აქვს ადამიანს და ეს არის სწორედ განვითარება, შესაძლებლობის განხორციელება და თვითრეალიზაცია. როცა თითოეული ეს საჭიროება ძირითადად კმაყოფილდება, დომინანტური ხდება მომდევნო საჭიროება. მოტივაციის მხრივ ეს თეორია ამტკიცებს, რომ არცერთი საჭიროება არ კმაყოფილდება ოდესმე სრულყოფილად. საფუძვლიანად დაკმაყოფილებული საჭიროება მოტივაციას უკვე აღარ ქმნის. თუ გსურთ ვიდმეს მოტივირება, მასლოუს მიხედვით, თქვენ უნდა გაიგოთ იერარქიის რომელ დონეზე დგას ახლა ეს ადამიანი, თუ და ყურადღება გამახვილოთ ამ და შემდეგ დონეებზე მათი საჭიროებების დაკმაყოფილებაზე. მასლოუ ხუთი საჭიროება მაღალ და დაბალ რანგებად დაყო. ფიზიოლოგიური და უსაფრთხოების საჭიროებები დაახასიათა, როგორც დაბალარანგიანი საჭიროება, ხოლო სოციალური პატივისცემისა და თვითრეალიზაციის საჭიროებანი მიიჩნია მაღალი რანგის საჭიროებებად. დიფერენციაცია ამ ორ რანგს შორის გაკეთდა იმის საფუძველზე, რომ მაღალი რანგის საჭიროებები შინაგანად კმაყოფილდება, ანუ თვითონ პიროვნების მიერ პიროვნულად კმაყოფილდება, მაშინ როდესაც დაბალი რანგის მოთხოვნილებები გარედან, ანუ გარედან ხდება მათი დაკმაყოფილება. ეს შეიძლება იყოს ანაზღაურებით, პროფკავშირებთან მოლაპარაკებით, ალბათ და თანამდებობაზე ყოფნის ვადით და სხვა. შემდეგი შეიძლება განვიხილოთ ჩვენ მაგრეგორის X და Y თეორიები. დუგლას მაგრეგორმა წარმოგვიდგინა ორი განსხვავებული თეორია ადამიანის შესახებ. ეს არის ძირითადად უარყოფითი X თეორია და ძირითადად დადებითი Y თეორია. ხლა რაში მდგომარეობს მათი არსი? ჯერ პირველად განვიხილოთ X თეორია. ეს თეორია განიხილავს იმას და განსაზღვრავს, რომ ადამიანის ბუნებას უარყოფითი მხარეებიც გააჩნია. დაქირავებულებს შეიძლება ვთქვათ, რომ შინაგანად სულს სამუშაო და რამდენადაც შესაძლებელი იქნება, ყოველთვის ეცდებიან თავი არიდონ მას. შემდეგ, რადგან დაქირავებულებს არ უყვართ მუშაობა, მიზნის მისაღწევად ისინი უნდა აიძულო, გააკონტროლო და თუ საჭირო იქნება, დაჟიტაც დაემუქრო. დაქირავებულები თავს არ იდებენ პასუხისმგებლობას და როცა კი შესაძლებლობა გამოუჩნდებათ, დაელოდებიან ოფიციალურ მითითებებს. შემდეგი, დაქირავებულთა უმეტესობა სამუშაოსთან დაკავშირებულ ყველა ფაქტორზე მაღლა უსაფრთხოებას აყენებს და ამბიციურობას არ ავლენს. ადამიანის ბუნების შესახებ მოცემული უარყოფითი შეხედულებების საპირისპიროდ მაგრეგორმა ოთხი დადებითი ვარაუდი გამოთქვა, რასაც მან Y თეორია
უწოდა. Ადამიანის ბუნების ამ დადებითი თეორიის მიხედვით, დაქირავებულებისათვის სამუშაო ისევე ბუნებრივი შეიძლება იყოს, როგორც დასვენება ან თამაში. Თუ ადამიანები მიზნების ერთგულები არიან, ისინი საკუთარ თავს გააკონტროლებენ და მართავენ. Საშუალო სტატისტიკურმა ადამიანმა შეიძლება ისწავლოს პასუხისმგებლობის აღქმა და თავის თავზე აღება. Ნოვატორული გადაწყვეტილებების უნარი ძალიან ფართოდაა გავრცელებული ადამიანებში და არა მხოლოდ მენეჯერთა თანამდებობებზე. Თუ მაგრეგორის ანალიზს დავეთანხმებით, შეიძლება რა დასკვნები შეიძლება გამოვიტანოთ ჩვენ მოტივაციის შესახებ. Აი მოტივაციის შესახებ მაგრეგორის ანალიზი ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ მასლოუს მიერ წარმოდგენილი სტრუქტურის მიხედვით. იქ თეორიის მიხედვით ადამიანებში დაბალი რანგის საჭიროებები დომინირებს. Y თეორიის მიხედვით კი მაღალი რანგის. თუმცა მაგრეგორს თვითონაც ჯეროდა, რომ Y თეორიის ვარაუდები X თეორიაზე უფრო საფუძვლიანი იყო. თუმცა მასლოუს აზრით, მონაწილეობრივი გადაწყვეტილებების მიღება საპასუხისმგებლო და საინტერესო სამუშაო და კარგი ჯგუფური ურთიერთობები ესენია სწორედ სამუშაოს მიმართ თანამშრომელთა მოტივაციის გაზრდის გზა და საშუალება. Სამწუხაროდ, ფაქტებით არ მტკიცდება ამ ვარაუდების საფუძვლიანობა. ან Y თეორიის ვარაუდების მიღების, ან მის მიხედვით ვინმეს ქმედებების შეცვლის შედეგი, რომ მუშახელი ამათ შედეგად უფრო მოტივირებული გახდება და შეიძლება კიდევაც გამხდარიყო. Შემდეგი თეორია, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ამის შემდეგ განვიხილოთ, ეს არის ჰერცბერგის ორფაქტორიანი თეორია. ჰერცბერგის აზრით, თავარი ადამიანების სამუშაოს ურთიერთობა სამუშაოს მიმართ ადამიანის დამოკიდებულებას შესანიშნავად განსაზღვრავს წარმატება ან მარცხი. ჰერცბერგის თქმით, მონაცემები გვიჩვენებს, რომ კმაყოფილების საპირისპირო არ არის უკმაყოფილება. Მან განაცხადა, რომ მისი მიგნებები ორმაგ უსასრულობას გვიჩვენებენ. კმაყოფილების საპირისპირო არ არის კმაყოფილების არარსებობა. უკმაყოფილების საპირისპირო კი უკმაყოფილების არარსებობა. ჰერცბერგის მიხედვით, ფაქტორები, რომლითაც სამსახურით კმაყოფილებამდე მივყავართ, განცალკავებულად და განსხვავებულად შეიძლება წარმოვადგინოთ იმ ფაქტორებისაგან, რომლებსაც სამსახურით უკმაყოფილებისაკენ მივყავართ. Თუმცა მენეჯერებმა, რომლებიც ცდილობენ სამსახურის კმაყოფილების გამომწვევი ფაქტორები შეამცირონ, შეიძლება ორგანიზაციებში სიმშვიდეს მიაღწიონ და არასაჭირო მოტივაციას. ისინი თავიანთი თანამშრომლების დაწყნარებას უფრო შეძლებენ, ვიდრე მოტივირებას. სამუშაო პირობებს, ზედამხედველობის ხარისხს, ანაზღაურებას, კომპანიის პოლიტიკას, ფიზიკური სამუშაო პირობების არსებობას, სხვა თანამშრომლებთან ურთიერთობასა და სამუშაოს უსაფრთხოებას ჰერცბერგი ახასიათებს როგორც ჰიგიენის ფაქტორებს. Როცა სამუშაო პირობები ადეკვატურია, ადამიანები არ არიან არც კმაყოფილები და არც უკმაყოფილოები. ამიტომაც ჰიგიენური ფაქტორების უზრუნველყოფა არ გაზრდის მოტივაციას. მოტივაციის გაზრდა უფრო სხვა ფაქტორებთან არის დაკავშირებული. Და საერთოდ სამსახურში ადამიანის მოტივირებისათვის ჰერცბერგის აზრით საჭიროა ყურადღების გამახვილება ისეთ ფაქტორებზე, რომლებიც სამუშაოსთან ან მის შედეგებთან არის უშუალოდ დაკავშირებული.
ამ ფაქტორებში შეიძლება შევიყვანოთ და ჩამოთვალოთ დაწინაურებასთან, პიროვნული ზრდის შესაძლებლობასთან, აღიარებასთან, პასუხისმგებლობასთან და წარმატებასთან დაკავშირებული ფაქტორები. Და საბოლოოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისევე როგორც წინა ორი მოტივაციის თეორიას, ას აღნიშნულ თეორიას ძალიან ბევრი მკვლევარი მხარს არ უჭერს და ხშირად ორფაქტორიან თეორიას აკრიტიკებენ და ყველაზე მეტად უწუნებენ ამ თეორიას კვლევის მეთოდოლოგიას. მოტივაციის შემდეგი თეორიები შესვენების შემდეგ განვიხილოთ.